საღამო მშვიდობისა, საქართველოს ეროვნული ლიგის 26-ე ტურის მიმოხილვა. ეს ტური დაიწყო სამტრედიაში, სამტრედია უმასპინძლა თბილისის ლოკომოტივს. ორივე გუნდი ამ შეხვედრას კარგ ფორმაში შეხვდა, სამტრედიელებს 7 თამაში არ ჰქონდათ წაგებული, ხოლო ლოკომოტივს ზედიზედ 4 მოგება ჰქონდა. სამტრედიას გაუჩნდა შანსი ტიტულის დაცვის, ხოლო რაც შეეხება თბილისის ლოკომოტივს, ბოლო შეხვედრებში კიდევ ერთხელ ვთქვათ, გიორგი დევდარიანის გუნდი ძალიან კარგად გამოიყურება. ვნახეთ პირველი შანსი, რომელიც ლოკომოტივს მიეცა შეხვედრაში, ეს კი უკვე სამტრედიელთა იერიში გახდათ. კარგად თამაშობს თბილისის ლოკომოტივის მეკარე, კიდევ ერთხელ განმეორებით კარგი კომბინაცია იქნა გათამაშებული, გიმ და საბანაძემ გაითამაშეს ბურთი, მაგრამ მეკარე კარგი იყო. პირველი ტაიმის ბოლო წუთები თბილისის ლოკომოტივის ფეხბურთელები არიან შეტევაში, ჩაწოდება საჯარიმოში, სიხარულიძის თაური დარტყმა და აკუმარ ბიგინეიშვილი ზუსტად თამაშობს. პირველ ტაიმში გოლი არ გასულა, საჯის მიერ კომპენსირებული დრო. პირველი ტაიმისა 2 წუთია დამატებული, როგორც ხედავთ, გივრილ მანჯგალაძის სახიფათო დარტყმა და ამ ეპიზოდში სტუმართა გუნდის მეკარე კარგად თამაშობს. მოახერხა მან დაბალ კუთხეში გაშვებული ბურთის კუთხურზე მოგერიება. ეს კი უკვე მეორე ტაიმის ფრაგმენტებია და ასე გადის გოლი თბილისის ლოკომოტივის კარში. სტუმრები აპროტესტებენ ამ ბურთს. ინტერს გიმ მოახერხა გატანა მეორე ტაიმის დასაწყისში, კიდევ ერთხელ განმეორებით ნახეთ ეს ეპიზოდი, საბანაძემ მიიღო ბურთი. პასი გააკეთა თუ გაარტყა რთული სათქმელია, ფაქტია ინტერს გისხდება ბურთი და გადის თბილისის ლოკომოტივის კარში. იყო თუ არა თამაშგარების მდგომარეობა კატეგორიულად მტკიცება გაგვიჭირდება, ბურთი ჩაითვალა, სამტრედია დაწინაურდა თბილისის ლოკომოტივთან შეხვედრაში, კიდევ ერთი შანსი, კვლავ გის ჰქონდა გატანის შესაძლებლობა, განმეორებით ნახოთ ეს ეპიზოდი, ხელსაყრელ სიტუაციაში იყო. პრაქტიკულად არავინ უშლიდა, მეკარესთან პირისპირ აღმოჩნდა, მაგრამ სად დაარტყა ნახეთ. 1-0 ძალაშია, სამტრედია იგებს და თბილისის ლოკომოტივის ფეხბურთელები არიან ახლა შეტევაში. შვენიერი პასი და ირაკლი სიხარულიძე დიასამიძის გადაცემის შემდეგ ახერხებს ანგარიშის გათანაბრებას. ძალიან კარგი კომბინაცია გამოვიდა, საგოლე პასი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ. შვენივრად ითამაშა დიასამიძემ, განმეორებით მიჩვენება ახლა ამ ეპიზოდს, მოძრაობა ვატკოა მეტოქე, პასი საჯარიმოში, სიხარულიძე ვარდნაში ზუსტად უტყავს. ეს სხვა შორის ირაკლი სიხარულიძეს მე-20 გოლი გახლავთ მიმდინარე ლიგაში, იგი საუკეთესო ბოლგარდია მოგეხსენებათ. 1-1 გათანაბრდა ანგარიშით, თბილისის ლოკომოტივის ფეხბურთელები არიან ისევ შეტევაში, დარტყმა საჯარიმოს ხაზიდან, მიგინეიშვილი ახერხებს ბურთის მოგერიებას. როგორც ხედავთ, მომენტები ორივე გუნდს ჰქონდა, გატანაც ორივე გუნდმა მოახერხა და გარდა იმ ერთ-ერთი გოლისა, რომელიც ამ წუთისთვის აქვს გუნდებს გატანილი, შანსი გოლის კიდევ იყო. ეს უკვე მატჩის ბოლო წუთია, საჯის მიერ კომპენსირებული დრო. მესამე დამატებული წუთი და ინტერს გის უმნიშვნელოვანესი გოლი გააქვს და ახერხებს თავის გუნდს მოუტანოს 3 ქულა. განმეორებით ეპიზოდი, ინტერს კი ამ საგოლე კომბინაციაში სხვა შორის მონაწილეობა მიიღო და საგოლე პასი მაიკ ოლაიტანმა გააკეთა, ახალწვეული სამტრედიელთა გუნდის ნიგერიელი ლეგიონერი, რომლის დებიუტით შედგა ამ შეხვედრაში და ასე საგოლე პასით გამოირჩა თავის დროზე ოლიმპიაკოსის ფეხბურთელი. 2-1 სამტრედია იგებს. ფიქრობ, რომ საქართველოში ვინც არიან გუნდები, ყველაზე რთულად მოსაგები და ყველაზე კარგად მოთამაშე გუნდი არის ლოკომოტივი და ერთი-ორად ბედნიერები ვარ ჩვენ, რომ დღეს ეგ მომახერხეთ. რა თქმა უნდა აღვნიშნო ფეხბურთელების სწორი მოქმედება, ინდივიდუალური და შესაბამისად მივიღეთ შედეგი, იმიტომ რომ ფეხბურთელია მთავარი, რაც არ უნდა მილაპარაკოთ, ყველაზე მთავარი ფეხბურთელია, ფეხბურთელებმა შეასრულა ზუსტად ის დავალებები, რაც ჩვენ თქვით. ცოტა გული კი მტკივა, მაგრამ მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი ფეხბურთელების, იმიტომ რომ
მაინც ბრძოლის უნარიანობა გამოიჩინეს, ბოლო წუთამდე იბრძოლეს და ფეხბურთში ყისმათი და ბედიც ალბათ რაღაცას ნიშნავს და დღეს ეს ბედი სამტრედიის მხარეს იყო და მინდა მიულოცო ღირსეული გამარჯვება და წარმატებები უსურვო ჩემ მეგობარს და ძალიან კარგმწვრთნელს გია ცეცაძეს და სამტრედიელ ფეხბურთელებს და გულშემატკივარს. ეს უკვე ბათუმის დინამოსა და ქუთაისის ტორპედოს შეხვედრა გახლავთ. ბათუმელებმა წინა ტურში დიდი ანგარიშით 5-0 წააგეს თბილისში საბურთალოსთან. რაც შეეხება ქუთაისის ტორპედოს, მიუხედავად იმისა, რომ ტორპედო ერთ-ერთი ლიდერია ეროვნული ლიგის, ბოლო შეხვედრებში მთლად დამაჯერებლად ვერ გამოიყურება კახაჩხატიანის გუნდი, 5 მატჩში მხოლოდ 5 გოლა აი ამ შეხვედრამდე. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამ მატჩამდე რამდენიმე დღით ადრე გუნდმა მოახერხა საქართველოს თასის ნახევარფინალში გასვლა თბილისის შევრდენთან შეხვედრაში თბილისში მოახერხა გუნდმა გამარჯვება. ეს ქუთაისის ტორპედოელთა მომენტი და პირველი გოლი კარგად თამაშობს ფლანგზე დოლიძე, ჩაწოდება საჯარიმოში და დამატებაზე იქ კიმაძე პირველია და ახერხებს ანგარიშის გახსნას ამ შეხვედრაში. განმეორებით ნახოთ ეპიზოდი. ახლო მანძილიდან თვითონ მოიგერია ჯერ და შემდეგ უკვე კიმაძემ დამატებაზე ყველას დაასვა. 1-0 ქუთაისის ტორპედო იგებს ტორპედოელთა მორიგი შეტევა. კუტალიას ჩაწოდება საჯარიმოში და იქ მშვენივრად თამაშობს ტუღუში, რომელმაც შეირბინა საჯარიმოში, ზუსტად დაარტყა კუთხეში და ანგარიში 2-0 გახდა ტორპედოს სასარგებლოდ. კიდევ ერთხელ კუტალიას კარგი პასი აღნიშნოთ. საჯარიმოში იქ ძალიან სცადა ბათუმელთა გუნდის კაპიტანმა ხელი შეეშალა მეტოქისთვის, მაგრამ არაფერი გამოვიდა, 2-0 ტორპედო დაწინაურდა. აქ ეპიზოდი, რასაც 11 მეტრიანი მოხდა, კვირკველიასა და კაპანაძის ორთაბრძოლა, თამაშის წესის დარღვევა, კუხიანიძის ზუსტად შესრულებული 11 მეტრიანი დარტყმა და პირველივე ტაიმში ქუთაისის ტორპედომ გადაწყვიტა ამ მატჩის ბედი. 3-0 ტორპედოს სასარგებლოდ პირველ ტაიმში. ეს უკვე მეორე ნახევრის ფრაგმენტებია. მატჩის ბოლოსკენ ტორპედოელებმა უპირატესობა კიდევ უფრო გაზარდეს. კარგი კომბინაციის გათამაშებას ცდილობდნენ, რომელიც საბოლოოდ შორეული დარტყმით სრულდება. ტიმოფეევმა კუჭუხიძეს აუღო, მაგრამ შემდეგ უკვე დამატებაზე კოროპკამ ითამაშა, 4-0 დახადა ანგარიში. ეს ლეგიონერის პირველი გოლი გახლავთ ქუთაისის ტორპედოს შემადგენლობაში. კიდევ ერთხელ განმეორებით ნახოთ ეს ეპიზოდი, ვერ მოახერხეს მათთვის გამოტანა მოგერიება მასპინძლებმა და აგერ კოროპკას დარტყმებითი ზუსტად გადის შორეულ კუთხეში. 4-0 ანგარიში, ბოლო წუთები შეხვედრის, ტორპედოელთა კიდევ ერთი შეტევა, ჩინებული პასი ტუღუშის ქუსლით და კუხიანიძის დუბლი. პირველი ტაიმის ბოლოს კუხიანიძემ 11 მეტრიანი შეასრულა ზუსტად, აქ უკვე საბოლოო ანგარიში შედეგიც დააფიქსირა ამ შეხვედრაში. ტუღუშმა ნახევარ პასი გააკეთა და კუხიანიძე, რომელიც 1-1-ზე დარჩა მეკარესთან, ეს ეპიზოდი გამოიყენა. 5-0 დიდი ანგარიშით მოიგო ტორპედომ ბათუმის დინამოკი, ზედიზედ მეორე მატჩი დათმო 0-5. გუნდი მთლიანობაში არა მხოლოდ დაცვის ხაზზე, არამედ მთლიანად გუნდი დაცვაში ცუდად თამაშობს. კონსტანტინ ფროლოვის აზრით, გუნდში სერიოზული პრობლემებია და იგი ფიქრობს, რომ არა მხოლოდ სპორტული ხასიათის, მონდომების გარეშე, мотиваციის გარეშე მოედანზე გამოსვლა არ შეიძლება და გაერკვევა ის იმ პრობლემებში, რომელიც მის გუნდს აქვს. მესამე წრის დაწყებიდან ჩვენი თამაში გუნდმა რაც დაუშვათ მეორე წრეში, პირველ წრეში ვაჩვენეთ, ჩვენი თამაში ვერ დავიჭირეთ და დღევანდელმა თამაშმა ძალიან დამაკმაყოფილებელია, რა თქმა უნდა, ანგარიშიდან გამომდინარეც და თამაშის ხარისხიდან გამომდინარეც. მე მადლობას ვუხდით ჩვენ ბიჭებს, მათ ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, ფეხბურთი ითამაშეს უპირველეს ყოვლისა, ძალიან ლამაზი და გამარჯვება მოვიპოვეთ. ეს კი უკვე კვირას გამართული შეხვედრის ფრაგმენტები გახლავთ. ჩიხურა მასპინძლობს ფოთის კოლხეთს. ფოთის კოლხეთი ბოლო პერიოდში ძალიან ცუდად გამოიყურება, პრაქტიკულად ყველა მატჩს
შეხვედრაზე აგებს გუნდი. მივიდა ფოთში ახალი მწვრთნელი ალექსანდრ შტელინი, რომელიც წელიწადნახევრიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა საქართველოში. მეტოქე ძალიან რთული ყავს კოლხეთს ამ შეხვედრაში. ჩიხურამ წინა ტურში ქუთაისის ტორპედოს მოუგო გასვლაზე, ზედიზედ მე-6-ად გავიდა საქართველოს თასის ნახევარფინალში. ბოლო პერიოდში ჩიხურა ათამაშდა. ამ შეხვედრაშიც ჩიხურა ფლობდა უპირატესობას და მატჩის მე-10 წუთზე ანგარიში გაიხსნა თორნიკე გორგიაშვილმა მოახერხა ჩიხურას დაწინაურება 1-0 სოსოფრუიძის გუნდის სასარგებლოდ. კიდევ ერთხელ განმეორებით ნახეთ ეს ეპიზოდი. კარგი ჩაწოდება იყო მეკარის საჯარიმოში და გორგიაშვილს არავინ უშლიდა ხელს და მან ფაური დარტყმით გახსნა ანგარიში შეხვედრაში. ეს უკვე ფოთელთა შეტევა იყო, თუმცა აქ განმეორებით ჩვენების ეს ჩანს, რომ წესით და რიგით არ დარღვეულა თამაშის წესი. თაური დარტყმა გაბედავას გააქვს მეორე ბურთი ფოთის კოლხეთის კარში 2-0 ჩიხურა იგებს ორივე შემთხვევაში თაური დარტყმის შედეგად მოახერხეს მასპინძლებმა გატანა. განმეორებით გაბედავას თაური დარტყმა და საფეიშვილი უძლური იყო ამ ეპიზოდში 2-0 ჩიხურა იგებს. ეს კი უკვე ფოთელთა იერიში საფეხბურთო სტანდარტი ნიშნება. ჩიხურას კარის მიმართულებით დინო ჰამზიჩს ამ შეხვედრაში მონაწილეობა არ მიუღია, საჯარიმო დარტყმა მეკარემ მოიგერია, მაგრამ დამატებაზე დერბიშიმ მოახერხა გატანა. 2-1 ფოთის კოლხეთს გაუჩნდა იმედი ამ მატჩის გადარჩენის. კიდევ ერთხელ განმეორებით ნახოთ ეს ეპიზოდი. ახლა მანძილიდან ცარიელ კარში ურთავს ლეგიონერი ფოთელთა გუნდის და მინიმალურია სხვაობა ანგარიში. ეს კი უკვე ჩიხურას შეტევა შორი დისტანციიდან დარტყმა, არაზუსტი დარტყმა გამოვიდა. მომენტები ამ შეხვედრაში ორივე გუნდს ჰქონდა. გორგიაშვილია ბურთით ჩიხურა შეტევაში. კარგად გაითამაშეს კომბინაცია მასპინძლებმა, კიდევ ერთი დარტყმა, მაგრამ ამჯერადაც შედეგო. ქმნიან მომენტებს. გაბედავა შეეძლო, მასვედავთ ახლა კადრში. მას შეეძლო გატანა. კიდევ ერთი დარტყმა საკმაოდ სახიფათო, მაგრამ ბურთი ცდება კარს. ბოლო წუთები შეხვედრის ფოთელები როგორც ხედავთ არ ნებდებიან. შეეძლოთ მათ ფულის გადარჩენა და ფოთის კოლხეთისთვის ახლა თითოეულ ფულას დიდი მნიშვნელობა აქვს. საბოლოოდ ეს არ მოხერხდა ჩიხურა კოლხეთი 2-1. გადასარჩენად იბრძვის გუნდი და ადვილი გასაირნება ფოთთან არავის არ ექნება. ჩვენც რა თქმა უნდა ჩვენი მაქსიმუმ შესაძლებლობები ვერ ვითამაშოთ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ სამი ფულა ეს არის რომელიც ჩვენ თქვათ წარმატებისკენ ნელ-ნელა მივყავართ. მომდევნო შეხვედრა ჩვენი მიმოხილვის შუქურა ბათუმში რაგბი არენაზე მასპინძლობს გორის დილას. მოგეხსენებათ ამ გუნდებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია თითეული შეხვედრა. ესე უიღბლოდ დაიწყო მატჩი მასპინძელთა გუნდისთვის, გიორგი სომხიშვილის შეცდომა, გამოცდილი მეკარე ცდება ამ ეპიზოდში. განმეორებით მომენტი კლიმიაშვილს უგორებდა, კლიმიაშვილი ამ ბურთის მისაღებად მზად არ აღმოჩნდა, ირაკლი ზარია იყო იქვე, რომელმაც ძალიან კარგად შეაფასა ვითარება. გადაუგდო თავზე ბურთი სომხიშვილს და ესე გაიხსნა ანგარიში ამ შეხვედრაში. გორის დილა დაწინაურდა. შუქურას შეტევა ჯაგელიშვილმა და გურულმა გაითამაშეს კომბინაცია. გურულის დარტყმა ბურთი ცდება კარს. გორის დილა ბოლო პერიოდში წარუმატებლად გამოდის, მხოლოდ ერთი გამარჯვება 7 შეხვედრაში და 6 მარცხი. გამომდინარე აქედან ცხადია გუნდი ფსკერისგე დაეშვა სატურნირო ცხრილისა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ შეხვედრაში სამი ფულის მოპოვება. გურულის ჩაწოდება თაური დარტყმა და აქ მუჯრიშვილმა მოახერხა გადაარჩინა თავისი გუნდი. კოპულეთელები არიან შეტევაში და შეიძლებოდა აქ ანგარიშის გათანაბრება, მაგრამ დაცვაში ძალიან კარგად თამაშობენ გორელები. მეკარემდე არ მიუშვეს ბურთი.
კიდევ ერთი შანსი, კიდევ ერთი შეტევა გოგულეთელთა გუნდის. აქ მუჯრიშვილი ეუფლება. საბოლოოდ 1-0 გორის დილამ ასე მიულოცეს ფეხბურთელებმა თავიანთ მწვრთნელს გიორგი დარესელიას დაბადების დღე. პირველ რიგში მიულოცავ გორის დილას. რა ვიცი, ალბათ 50-50-ზე იყო. თქვათ რომ მომენტები მათაც ჰქონდათ, ჩვენც ჰქონდათ. შეიძლება ითქვას რომ მათ გაუმართლათ, გავიხსენოთ ჩვენი მომენტი, როდესაც ძალიან კარგი ბურთია იყო, ჩვენ უბრალოდ შეცდომების უკვე მერამდენე თამაში ვაგეთ პერსონალური ერთი ადამიანის შეცდომების გამო ძალიან ბევრი ქულები დავყარგეთ. რთულია უკვე სეზონი ბოლოსკენ მიდის, რთული თამაშები დაგვჭა. რა თქმა უნდა, ჩვენი კონკურენტი ფოთი თამაშებს აგებს, მაგრამ ჩვენ თამაშებს ვერ ვიგებთ. მართლა დაძაბული თამაში იყო, ორივე გუნდმა იბრძოლა მაქსიმალურად, მაგრამ ჩვენ პირველი როიტყვიან, პირველი შეცდომიდან გამოვიყენეთ და გოლი შევაგდეთ და მე ამის შემდეგ გუნდმა კარგად როგორც შეტევაში და დაცვაში კარგად დაიცვეს. ოდექიდან გამომდინარე ჩვენ გავიმარჯვეთ დღეს. ბოლო შეხვედრა და ცენტრალური მატჩი ტურის დინამო არენაზე. თბილისის დინამო მასპინძლობს საბურთალოს. მოგეხსენებათ, დინამო ერთპიროვნული ლიდერია, საბურთალო ძალიან კარგად გამოიყურება ველო პერიოდში 6 მატჩიანი დაუმარცხებელი სერია, გუნდს მხოლოდ ერთი გაშვებული ბურთი. საინტერესო გახდათ, რომ ამ შეხვედრამდე 6-ჯერ ითამაშეს ჩემპიონატში გუნდებმა და საბურთალოს არც ერთი მოგება არ ჰქონდა დინამოსთან, არათუ მოგება ბურთიც არ ჰქონდა გატანილი საბურთალოს დინამოს კარში და ასე ისტორიული მომენტი საბურთალო დაწინაურდა, ვოლკოვმა მოახერხა თბილისის დინამოს კარის აღება, თავის ყოფილ გუნდს გაუტანა. უნდა ვაღიაროთ, რომ უკვე რევიშვილი აქ შეცდა, რევიშვილი, რომელმაც რუსთავში საქართველოს თასის მეოთხედ ფინალში დინამოს მოაგებინა პენალტების სერიაში 3 პენალტის აღება შეძლო რევიშვილმა. აი ასე გათანაბრდა ანგარიში, დინამო გაშვებული ბურთის შემდეგ ძალიან კარგად ათამაშდა. ქარდავა იყო ამ ეპიზოდში შეუდარებელი, პასი კარის წინ და თოთაძემ ჩაკეტა შორეული კუთხე. 1-1 ანგარიში, მაგრამ ეს იყო და ეს ამის შემდეგ მოედანზე უნდა ვაღიაროთ, თამაშობდა ერთი გუნდი, ეს გახდათ საბურთალო. მამუშაშვილის დარტყმა საჯარიმოს ხასთან ახლოს ერთი შეხებით გაუშვა ბურთი კარისკენ, რევიშვილმა თავისი გუნდი ვერ გადაარჩინა. საბურთალომ ტაიმი მოიგო 2-1, აი ქარდავამ ვერ მოახერხა ბურთის გამოტანა. განმეორებით ეს ეპიზოდი, რევიშვილმა საკუთარი გუნდი ვერ იხსნა. 2-1 მეორე ტაიმში საბურთალო დიდ უპირატესობას ფლობდა და მეორე ნახევრის დაწყებისთანავე ფაქტიურად ანგარიში ხდება 3-1, ვოლკოვის დუბლი. შინდაგორიძის პასი, ვოლკოვის თავური დარტყმა და ანგარიში 3-1-ია უკვე საბურთალოს სასარგებლოდ. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს საგოლე კომბინაცია, რომელიც გაითამაშეს ყოფილმა დინამოელებმა, შინდაგორიძემ და ვოლკოვმა. 3-1 ანგარიში, საბურთალოს კიდევ ერთი შანსი, კიდევ ერთი დარტყმა და თავისი ბურთი გიორგი ხარაიშვილმაც გაიტანა. 4-1 საბურთალოს სასარგებლოდ, უმნიშვნელოვანესი გამარჯვება გიორგი ჭიაბრიშვილის გუნდის. დინამოს პრობლემები აქვს, დინამო ბევრი ლიდერი გამოაკლდა და გამომდინარე აქედან ეს მარცხიც ალბათ ბევრისთვის მოულოდნელი არ გახდათ. ჩვენ დღეს კარგად ვითამაშეთ, დამსახურებულად გავიმარჯვეთ, მაგრამ არ მინდა იმას ხაზი არ გავუსვა, რომ დინამოს ძალიან დიდი საკადრო პრობლემები აქვს, იმ ტრანსფერებთან ერთად ტრავმირებული ყავს ბევრი. რა თქმა უნდა, ჩვენც ტრავმირებულები ყავს, ჩვენც რამოდენიმე ფეხბურთელი, მაგრამ რასაც ვამბობდი პირველი 2 წლის განმავლობაში, როდესაც გუნდს დაუბრუნდებიან ტრავმირებული ფეხბურთელები და კიდე რამოდენიმე ტრანსფერს გავაკეთებთ, სხვანაირი გუნდი წარდგება მეთქი. ეხლა პირველად შემიძლია ვთქვა, რომ ეს სტაბილურობა შეიძინა საბურთალომ, სტაბილურად იგებს, არაგებს და ძალიან მახარებს ეს. გადავავლოთ თვალი ტურის შედეგებს. სამტრედიან ლოკომოტივს მოუგო, ქუთაისის ტორპედო დიდი ანგარიშით იმარჯვა, ჩიხურა კოლხეთი 2-1, შუქურა დილა 0-1 და დინამო თბილისისა და საბურთალოს თბილისური დერბი საბურთალო 4-1 მოიგო. სატურნირო ცხრილს რაც შეეხება, იზრდება ინტრიგა. 57 ქული დინამო ერთპიროვნული ლიდერია, მაგრამ უკვე 2 მდევარი ყავს ტორპედო და სამტრედია, რომელთაც 6 ქულით ნაკლები აქვს. და მომდევნო ტურში ხედავთ, რომ ქართული დერბის ეიქნება 24 სექტემბერს კვირას, ტორპედო უმასპინძლებს თბილისის დინამოს გამორჩეული შეხვედრა. ტურის, რომელსაც საზოგადოებრივი მეოწყებელი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ.
გადაცემა დავიდა. ერთიანწოდეს წაესაბამება.